3 აგვისტოდან 8 ნოემბრამდე პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში წარმოგიდგენთ რეგიონულ ფოლკლორულ ფესტივალს ფუძეობა. 3 აგვისტო ბაკურიანი, 27 აგვისტო ამბროლაური, 14 სექტემბერი ბოლნისი, 28 სექტემბერი შუახევი, 14 ოქტომბერი მცხეთა, 8 ნოემბერი ყვარელი. ფესტივალში მონაწილეობენ ნიკოლოზ რაჭველი და საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, ლიზა ბაგრატიონი, ნატო მეტონიძე, ნატო გელაშვილი, ნოდიკო ტატიშვილი, სალომე ბაკურაძე, აჩიკო ნიჟარაძე, თეატრალური კვარტეტი, ქართული ხმების ტრიო, ფორტე, ანსამბლი შვიდკაცა, დათუნა სირბილაძე, ნათია პერანიძე, ანსამბლი ძირიანი, კეთი გაბისიანი, ზუკა ხუციშვილი, ნონსტოპი, ლელა წურწუმია, პროექტის გენერალური სპონსორი, კრედო ბანკი, ფესტივალ ფუძეობის პარტნიორები, საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი, საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო, პროექტი ჩეკინ ჯორჯია, ადგილობრივი მუნიციპალიტეტები და რადიო სადგური არ დაიდარდა. დაუბრუნდი ერთი დღით შენს ფუძეს.